ალურიუბნ შექმნის მიზანშეწონილობაზე იმსჯელა ორი ინსტანციის სასამართლომ. თავის დროზე ეს ქალბატონმა იმაინაშვილმა გაასაჩივრა და ორივე ინსტანციის სასამართლომ ჩათვალა, რომ სპეცუბანი შეიქმნა კანონის მოთხოვნათა სრული დაცვით. შემდეგ ასევე ამ სპეცუბნის შედეგების გადათვლა მოხდა საოლქო კომისიაში და ესეც ორჯერ გასაჩივრდა ორი ინსტანციის სასამართლოში. მე ვფიქრობ, რომ აქედან გამომდინარე გამოსაძიებელი ნამდვილად არაფერი არ არის, მაგრამ თუ ვინმე ფიქრობს, რომ ეს საკმარისი არ არის და გამოძიება კიდევ აუცილებელია, არც ამის საწინააღმდეგო გვაქვს არაფერი.